მედიკოსების შემდეგ ნელ-ნელა დაიწყება სხვა ჯგუფების ვაქცინაცია. გურჯაანში რას გეგმავენ სასულიერო პირები? თავადაც აიცრებიან თუ არა კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით? ეთერ თეთრაძე დაინტერესდა, მოვისმინოთ მათი შეფასებები. როცა პანდემია აცრები და ეს საჭიროა, რომ არ გავრცელდეს დაავადებები და ხალხი დაიხოცოს, ეს აუცილებელია, მაგრამ აქ მეორე საკითხი დგას. რამდენად უნებელია ეს ვაქცინაცია ხალხამდე, ეს უნდა აგვიხსნას მედიცინის მუშაკმა, უნდა მოგვაწოდოს მე სწორი ინფორმაცია მოგვაწოდოს, იმიტომ რომ მე თუ გზნობ პასუხისგებლობას როგორც მღვდელი ჩემი ქვეყნისა, ჩემი მრევლისა და ერის წინაშე, ისე უნდა ვიგრძნოთ ყველამ ეს პასუხისგებლობები რა და ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მე რაც მეკუთვნის ის უნდა მოგაწოდო და შენი პროფესიიდან გამომდინარე რაც შენ გეკუთვნის ის უნდა მომაწოდო მე. რო ჩვენი ქვეყანა დავიცვათ, ჩვენი ხალხი დავიცვათ, თორე თუ საჭიროება მოითხოს მეც გავიკეთებ, რატომ არ გავიკეთებ, კი ბატონო. როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ევროპის 10 ქვეყანამ კონკრეტული ერთ-ერთი ვაქცინა გააჩერა და დაკვირვების ქვეშ არის, ორკვირიან დაკვირვების ქვეშ არის და მეც ვფიქრობ, რომ აი თუ ის ვაქცინა, რომელიც ევროპის ქვეყნებმა, როგორც ეს მაგალითად ავსტრია, ნორვეგია, რუმინეთი, საფრანგეთი, იტალია შეაჩერეს და დაკვირვების ქვეშ, იმიტომ რომ მან დაემთხვა თუ მან გამოიწვია, არ ვიცით, ანუ გამოკვლევის შედეგად არის, რომ ლეტარული შედეგები მაჩვენებელი იყო. აქედან გამომდინარე მეც მეპირადად ჩემი აზრი არის, რომ ჯობია ის ორი კვირას მოვიცადოთ, რომ აი ეს ევროპის აწამყვანი ქვეყნები როგორ შედეგს დადებენ და რა კვლევას ჩაატარებენ და რა შედეგს გვეტყვიან და შემდგომ ამისა უნდა ადამიანმა მიიღოს თავისუფალი ნებით გადაწყვეტილება და თავისუფალი უნდა იყოს აუცილებლად ვაქცინაცია. მეპირადად ეხლა აი ესე ნაჩქარევად მე ჩემი აზრია, რომ ესე უცბად გავიკეთო, ესე არ გავიკეთე, იმიტომ რომ მე დაველოდები იმ წამყვან ქვეყნებს, რომელიც მედიცინასაც, რა თქმა უნდა, მე ვენდობი და ჩვენც ვაღიარებთ, რომ მათ შეუყურებთ მათ კვლევებს და მათ დასკვნებს და აქედან გამომდინარე დაველოდები და შემდეგ მივიღებ გადაწყვეტილებას.